სექტორში მუშაობას განაგრძობს მეცხვერხის საინფორმაციო სამსახური, ეს არის ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ინციდენტი ხულოში დღეს ბეშუმში შუამთობის დღესასწაულზე ჩასულ ქართული ოცნების წევრებსა და ნაციონალებს შორის შეხლა შემოხლა მოხდა. ბეშუმში ჯერ პრეზიდენტი სააკაშვილი, რამდენიმე წუთის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. კურორტზე დილიდან მობილიზებული იყო ნაციონალთა რამდენიმე ასეული. იმ დროს, როცა პრეზიდენტი სიტყვით გამოდიოდა, ბეშუმს ბიძინა ივანიშვილი ესტუმრა, თუმცა ოპოზიციის წევრებს კურორტის შესასვლელი მანქანებით ჩახერგილი დახვდათ. Ისინი ტერიტორიაზე ფეხით ჩავიდნენ პრეზიდენტის კორტეჟმა, ტერიტორია მალევე დატოვა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ქართული ოცნების მომხრეები ალყაში მოაქციეს, რასაც შეხლა შემოხლა მოხდა. ნაციონალების დაჯგუფება სცენასთან არ უშობდა ბიძინა ივანიშვილს, ადრილზე კი პოლიციის მობილიზება დაიწყო. წითელ მაისურებში ჩაცმული ნაციონალები შემდეგ ჟურნალისტებს დაერივნენ. Ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ხულოს, რა ხდებოდა ცოტა ხნის წინ ბეშუმში, ამას დეტალურად შევიტყობთ ნოდარ ჩაჩუასთან. ნოდარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გისმენთ. Iar მოგესალმებით, სოფო ამ წუთებში ბეშუმში შეიძლება ითქვას, რომ სიტუაცია უკვე დამშვიდებულია, როგორც ბიძინა ივანიშვილმა, ასევე მიხეილ სააკაშვილმაც დატოვეს ბეშუმის მიმდებარე ტერიტორია და ასევე დღესაც შუამთობის სახალხო დღესასწაული. ინციდენტი კი მას შემდეგ დაიწყო, რაც ბიძინა ივანიშვილმა თავდაპირველად უკვე ჯერ მოსახლეობაში გაიარა და თავდაპირველად მოსახლეობას შეხვდა ადგილობრივ ბეშუმის ცენტრში და მას გაესაუბრა მოსახლეობის პრობლემები მოისმინა, შემდეგ კი უკვე გადაწყვიტა, რომ იმ დღესასწაულს შეერთებოდა და იმ ადგილას მისულიყო, სადაც იყვნენ შეკრებილები ადამიანები, რომლებიც შუამთის დღესასწაულს აშნავდნენ. ბიძინა ივანიშვილს რამდენიმე ახალგაზრდამ შეიძლება ითქვას ადამიანების ერთმა ჯგუფმა, რომლებსაც ესვათ მაისურები, მე მიყვარს საქართველო და ასევე მას ჰქონდათ გამოსახული ხუთიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ამონიშნული საარჩევნო ნიშანი, მათ არ მიცეს იმის შესაძლებლობა ბიძინა ივანიშვილს და მის მომხრეებს, რომ მიახლოებოდნენ იმ ადგილს, სადაც შუამთობის დღესასწაული აღინიშნებოდა. სწორედ ამას მოყვა ხელჩართული ბრძოლა, მოგვიანებით კი როცა უკვე პოლიციის მობილიზება დაიწყო, თუმცა პოლიცია ხელჩართულ ბრძოლაში არ ჩართულა, ისინი მხოლოდ განზე გამდგარი აკვირდებოდნენ სიტუაციას. Ჩვენ ამოვედით დღესასწაულში მონაწილეობის მისაღებად, როგორც ნახეთ, ჩვენ გავიარეთ სოფელში, ვიყავით ცენტრში ბეშუმის, მივესალმეთ მოსახლეობას, ამის შემდგომ სადაც თავშეყრის ადგილია ცენტრალური, როგორც იყო ეს ტრადიციულად ვიყვაპირებდით მისვლას. ის ინფორმაცია, რასაც ავრცელებდნენ, რომ ხანის 2 საათიდან აქ ავტობუსებით ხალხს იდავდნენ და ამოიყვანეს სოლიდების დიდი რაოდენობა და ამოიყვანეს სხვადასხვა კუთხიდან. აქ აჭარები პრაქტიკულად არ იყვნენ. ამ ხალხმა, როგორც ნახეთ, აი გადავიღეთ კამერები, დაფიქსირეთ. გაგვიწიეს წინააღმდეგობა. ჩვენ შეგვეძლო შემოვლით, ამდენჯერ მივეცადეთ შემოგვეულო და არ შეგვეცოდებინა. ისინი გადაადგილდებოდნენ ჩვენს და არ გვაძლევდნენ გადაადგილებას. იქ კარგია, რომ დაფიქსირდეს კამერებზე. ძალიან ბევრი ცნობილი ხალხია. როგორც მე ვიცი, რომ ეს დღესასწაული გაცილებით ხალხმრავალია ტრადიციულად. წელს ადგილობრივები თითქმის არ გამოსვლანი გაჭარლების ადგილი ძალიან ცოტაა. აქ არის სხვადასხვა კუთხიდან სააკაშვილის მიერ ორგანიზებული ამოზიდული ხალხი და აი ეს ხალხი სტანდირებდნენ და არ გაძლევდნენ საშუალებას ულოღო მონაწილეობა დღესასწაულში. აქ დღესასწაული არცაა. ეს არის სააკაშვილის დღესასწაული. აი ამ ტიპის დღესასწაულები მოსწონს სააკაშვილს. მოქალაქეები, რომლებსაც ესვათ მაისურები მე მიყვარს საქართველოს და ასევე მაჯაზე უკვე კლავზე ეწერათ ხუთიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომერი, აგრესიით ასევე გამოირჩეოდნენ ჟურნალისტების წინააღმდეგაც, მათ შეურაცხყოფა, როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ტელეკომპანია მეცხრე არხისა და ტელეკომპანია მაესტროს ჟურნალისტებს, მას შემდეგ კი როცა ტელეკომპანიების ჟურნალისტებმა პოლიციას მოთხოვა, რათა აღეკვეთათ ეს შეურაცხყოფის, რათა აღეკვეთათ ეს შეურაცხყოფა, პოლიციამ მასზე რეაგირება არ მოახდინა და გადამგებ კამერას და ასევე დაზარალებულ ჟურნალისტებს ზურგიში აქცია. Imaz veubnebi შენ არა. დუჟები გადგას. ეს ნუმკიდე, მეცხრე. ნუმკიდებ, ხეს ნუმკიდებ მეთქიდე. პოლიცია, მადრიაგებს ხეს პრავე. პოლიცია, იგივე იყიდეს ეს სტეროტიპები. პოლიცია, მოდი. ნასვანები ხარ, წამიდო. პოლიცია, შეიძლება პოლიცია, მოდი. სამი არ ხარ გაიჩინა. პოლიცია, მოდი. პოლიცია შენ კი არ უნდა იყიდე კამერაში და არ Maestra Metzger. Metzger sushier, sushier. Mindaro da mitsu policieleba maiko. Me mindaro mankos. Me mindaro chemi upleba iqos datsulivt gavara ak mushaob. Khels mishler mushaobashi mtsemen. Ktros daitsat chemi uplebebi. Ai adamiani romelmats damartqa, ai es batoni ktros dakitqot da kitqeta da damartqa. Când ara, când cine dorește să meargă la școală, nu știu. Ქალაქეები, რომლებიც დღეს როგორც ჟურნალისტების მიმართ, ასევე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მიმართ აგრესიულად გამოირჩეოდნენ, იყვნენ ნასვა მდგომარეობაში და მათი მობილიზება დღეს მთელი დღის განმავლობაში ხდებოდა სპეციალური ავტობუსებით და ასევე სატრანსპორტო საშუალებებით და ისინი რამდენიმე ათეული სატრანსპორტო საშუალებით მოიყვანეს საკმად, გადასცეს ასევე მაისურები, რომელზეც მე უკვე გესაუბრეთ და ისინი სწორედ მონაწილეობდნენ დღეს, ასე ვთქვათ, ამ ხელჩართულ ბრძოლაში, არაძლევდნენ გადაადგილების შესაძლებლობას პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს და ასევე არასდროულად იმის შესაძლებლობას, რომ ჟურნალისტებს სამუშაო პირობები შექმნოდათ. Სწორედ აი ესეთი იყო დღევანდელი დღე და ასე ჩაიარა, შეიძლება ითქვას, რომ შუამთობამ აქ ბეშუმში შუამთობის დღესასწაული, რომელიც ტრადიციულია, რომელიც ყოველწლიურად იმართება და რომელიც დაკავშირებული იყო როგორც წესი კულტურულ ღონისძიებებთან და ასე ვთქვათ, ერთგვარ სპორტულ შეჯიბრებებთან, დღეს უკვე ამ დღის ისტორიაში ჩაიწერა ეს ასე ვთქვათ, ერთგვარი დაძაბული დღეს და დაძაბული აღნიშნა ამ დღისა. Დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა და მე შეგახსენებთ ბეშუმში ბიძინა ივანიშვილი მაშინ ავიდა, როდესაც მიხეილ სააკაშვილის სიტყვით რამოდიოდა. საქართველოს მთავრობა ხალხს ზემოდან არ უყურებს, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა ბეშუმობის დღესასწაულზე სიტყვით რამოსვლისას. მისივე თქმით, საქართველოს მთავრობა არასდროს არ ყოფილა ისეთი ძლიერი, როგორიც დღეს არის და ეს იმის დამსახურებაა, რომ ხალხიც ძლიერია. სააკაშვილის თქმით, ქართველი ხალხის მოტყუება ძალიან ძნელია. Vince n-a arundat ilabaracos. Vince n-a arundat camohatos poziția. Am astilat. Erti, romele gața, adamias măucare toas, politicos. Da, este aici hodaro. Ki, beuria așenam, taurobam, beuri gaaketes. Am halkma, cavide nehada ciueni mosvez droțare. Meti sakmiana, macro ciueni așenebul cu arat cu egada caparot, aga grevinot. Იმიტომ რომ ყველაფრის დანგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის, ისეთი ექსპერტები არიან, მაგათ ხელში რომ ჩაუგდოთ, თუნდაც ჩვენი 50 სართულიანი ცათამბჯენები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. და გითხრათ რომ მივდივარ ლევან ვარშალომიძესთან სახლში, სად არის ლევანი? ხო და აი გითხრათ, ამ კაცმა, რაც ჩამოდივარ ერთი და იგივე ხის ქოხში ცხოვრობს ბეშუმში და ბათუმშიც იქ ცხოვრობს, როცა როგორც ვიცნობდი რომ უწუდებდი. Განსხვავება იცით რაშია? კორუმპირებულ მართველებსა და ჩვენ მთავრობას შორის. ლევან ვარშალომიძემ ვერ აიშენა სახლი ამ 8 წლის განმავლობაში. და არ აიშენა. დაპირისპირების და შეხლაშემოხლის ფონზე პრეზიდენტი იუმორის გრძნობას არ კარგავს სააკაშვილის ვიზიტის დეტალებზე და მოგვიანებით ისაუბრებს დათიაროყვა მანამდე კი სააკაშვილის კიდევ ერთი ვიზიტის შესახებ გუშინ პრეზიდენტმა მესტია მოინახლა, სადაც ადგილობრივებს განუცხადა, რომ ქართულ პუტინისტურ ძალებს დასანგრევი და არასაშენებელი ობიექტების სიართ. პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსი ისიც მხოლოდ არჩევნებამდე 3 კვირით ადრე არ ადის. მისივე თქმით, ზოგიერთებს სვანეთში რძის მშენებლობაც არ მოსწონთ და მიაჩნიათ, რომ სვანეთი უგრძოდ და უშუქოდ უნდა იყოს. Რათა უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის. Სააკაშვილმა ასევე განაცხადა, რომ სვანეთში ყველაზე უფრო ინტელიგენტი ხალხი ცხოვრობს, ვიდრე მთელ საქართველოსა და ევროპაში. არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური ძალები საქართველოში, რომელთაც გარდა იმისა, რომ აქ გრძელისია დასანგრევი ობიექტების, რომელიც შედის დაწყებული ხიდებიდან და შენობებიდან, დამთავრებული ინსტიტუტებით გრძელისია, ასევე აქ გრძელისია არასაშენებელი ობიექტების. Არა მხოლოდ ვერაფერს ვერ დაგვინგრევენ გრევის მოციქულები, არამედ ვერაფერს აშენებაში ხელს ვერ შეგვიშლიან და ვერ შეგვიშლიან ამ გვირაბის აშენებაში ხელს. Გამოშვების მსვლელობისას ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ბეშუმს, მანამდე კი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციაზე განაცხადი უკვე შეიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ. Საჭირო დოკუმენტაცია წესროში ატაკი მინაშვილმა და ჩიორა თართათიშვილმა მიიტანეს. საპარლამენტო არჩევნებში რეგისტრაციაზე განაცხადის შეტანისთვის პოლიტიკურ პარტიებს ვადა 5 აგვისტოს 18 საათამდე აქვთ. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის შესახებ რეგისტრაციაზე განაცხადი ბოლო მონაცემებით 39 პარტიებს აქვს შეტანილი. კომისიის ინფორმაციით შეტანილი განცხადებებიდან დღეისათვის რეგისტრაცია 13 პარტიამ გაიარა. Ესენი არიან ახალი მემარჯვენეები, მერაბ პროსტავა საზოგადოებამ მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, თავისუფალი საქართველოს კონსერვატიული პარტია, ევროპელი დემოკრატები, ქართული დასი, მწვანეთა პარტია, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი და ლეიბორისტული პარტია. დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ოფიციალური განაცხადი 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ შევასრულოთ ის დანაპირები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს თითოეულ ოჯახს მისცემს უფრო მეტ სარგებელს ქვეყნის განვითარებიდან. Ჩვენი ამოცანა არის გადავჭრათ პრობლემები, რომელიც უკავშირდება დასაქმებას, ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობას და სოფლის გაძლიერებას. იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთა წარუმატებელი განელიყავთ საქართველოს პარლამენტში, მათთვის განაცხადის შემოტანის ბოლოა და იწურება ხვალ 5 აგვისტოს საღამოს 6 საათზე. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციას, მათ რეგისტრაციაზე განაცხადის შემოტანის ბოლოა და ეკნებათ არჩევნებამდე არ აუგვიანეს 53 დღისა, ანუ 19 აგვისტო გამოდის საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით და რეგისტრაციის პროცედურა დამთავრდება 25 აგვისტოს. გუშინ აუქციონზე პარტიებისთვის შეწირული თანხების გამო დაჯარიმებული 9 ადამიანს თონება დაუყადაღეს. Ისინი აცხადებენ, რომ სასამართლომ მათ თანხის წარმომავლობის დასაბუთების საშუალება არ მისცა. აუქციონზე გატანილი თონები ღიად მხოლოდ ერთი მსურველი იყო დაინტერესებული. ჭაბო ამირეჯიბის ღია წერილის შემდეგ ბიზნესმენმა ვანო ჩხარტიშვილმა განაცხადა, რომ დაჯარიმებულების თონების შეძენას და მათთვის უკან დაბრუნებას აპირებდა, თუმცა მყიდველის ვინაობა მხოლოდ 10 დღიანი პროცედურის გავლის შემდეგ შეიძლება დამჟღავნდეს. ამ ადამიანებმა აჩვენეს წარმომავლობა იმ თანხების, რაშიც ედავებოდნენ, ბევრად უფრო მეტი, დაახლოებით 10-ჯერ, 20-ჯერ აღემატებოდა ამ ადამიანთა, ასე ვთქვათ, შემოსავლები ან თუნდაც ესე იგი დაგროვილი თანხები, რაც მათ წლის განმავლობაში თუ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ჰქონდათ და აქედან გამომდინარე მიზერული რაღაც მეათედები, მეოცედი თანხები ჰქონდათ გადახდილი შემოსავლიდან. Თუმცა სასამართლომ მაინც მიიღო გადაწყვეტილება, სრულიად უკანონო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ოფისი 5 აგვისტოს ბათუმში დაგეგმილ ქართული ოცნების აქციას დააკვირდება. საიას დამკვირვებლები აქციაზე სპეციალურ მაისურებში იქნებიან, რომელზეც წარწერა მონიტორი იქნება დატანილი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ქართული ოცნების აქციებს გორში, ქუთაისსა და ოზურგეთშიც აკვირდებოდა. Rachetis საინფორმაციო ცენტრის ცნობით Rachetis მომხდარი ძლიერი სტიქიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი განადგურდა რეგიონის დამდებელმა და მათმა მოადგილებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის ორმადიოდენობა მიიღეს. პრემიების სახით დამდებლებმა 6000 ლარი აიღეს, დამდებლის მოადგილებმა კი 3000 ლარი. პრემიების აღების შესახებ ინფორმაცია Rachetis საინფორმაციო ცენტრის გურჯაანის დამდებლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. Ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემიას სტიქის შემდეგ გათენებული ღამეების სანაცვლოდ მიიღეს. Თავად სტიქი დაზარალებულ ოჯახებს კი სამთავრობამ თავდაპირველად შხამთიმიტატები დაურიგა სეტყვისგან დაზიანებული ბაღვენახების შესაძლებლად. Შემდეგ 2 ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქრის ფხვნილი და 3 ლიტრი ზეთი დაარიგეს, მოგვიანებით კი 5 კილოგრამი კარტოფილი და 2 ცალი სარეცხის ფხვნილი. Ამასთან პრემიერ-მინისტრის განცხადებით სტიქი დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე, მეორე კატეგორია 800-900 ლარს, მესამე კი 300-500 ლარს მიიღებს. სტიქით დაზარალებულ გლეხებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვადათ. Ცხინვალის დეპარტამენტ მთავრობამ საქართველოსთან ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საზღვრის დასწრვის სასაზღვრო ზონა დაადრინა, დაადრინილება ცხინვალში გუშინ მიიღეს. განისაზღვრა ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ორგანოების ოპერატიული მუშაობის, ასევე სასაზღვრო ზონაში შესვლის, გადაადგილებისა და სასოფლო სამეურნეო სამუშაოების წარმოების წესები. დეპარტოს სასაზღვრო სამსახურის უფროსი სერგეი კოლბინის განცხადებით ეგრეთ წოდებული საზღვარი ჯერ გამარჯვებული არ არის, თუმცა დემარკაცია უკვე დასრულებულია და ამჟამად მოსახლეობას ახსნა განმარტებებს აძლევენ. ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საზღვარი სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის ადმინისტრაციული საზღვრის ხაზს ემთხვევა. Ეთერში ახალი სამზე სტიქია ადიგენში სოფელ ხარჯამში ძლიერმა წვიმამ და თარმა საცხოვრებელ სახლებს სახურავები გადახადა. სტიქიას მსხვერპლი არ მოყოლია დაზარალებულ მოსახლეობას ადრელზე მობილიზებული სამაშველო სამსახურები ეხმარებიან. მსგავსი ვითარება ადიგენის 8 სოფელში უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ზარალის ოდენობას ითვლის. Სამტრედელი ცოლქმარი რეზო და მანანა ვაშაკიძეები პრეზიდენტ სააკაშვილს საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევის თხოვნით მიმართავენ. მიზეზი ოჯახის უკიდურესი დაჭიროებაა. ვაშაკიძეებმა შემოსავალი მას შემდეგ დაკარგეს, რაც დიდ ჯიხაიში სათავშორისო სამარშრუტო ხაზებზე სამეწარმეო საქმიანობას ვეღარ ახერხებენ. ამის მიზეზი კი ავტოსადრომის ტერიტორიაზე მათთვის გამოყოფილი ადგილი 10 წლიანი ხელშეკრულების ვადის დასვლის შემდეგ ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით აუქციონზე გაიყიდა. ვაშაკიძეები აცხადებენ, რომ ხელშეკრულების გარძელების თხოვნით ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართეს, მაგრამ უშედეგოდ. ვაშაკიძეები სამარშრუტო ხაზებზე სამეწარმეო საქმიანობით 1996 წლიდან იყვნენ დაკავებული. დავრჩი ჰაერში, ვერ ვასრულებ სამეწარმეო საქმიანობას. ძალიან შეზღუდულ მდგომარეობაში ვარ. არ მაქვს საარსებო მოსაშვალება. შვილები უმუშევარი მყავს, არც პირობები მაქვს, არც სახნავს 1000 შემისრულებია. სოფლისთვის და ოჯახისთვის უმუშევარი შვილები მყავს. Იძულებული ვარ ტოლვილის სტატუსი მომანიჭოს საქართველოს პრეზიდენტმა, თავისი თავშესაფარი ადგილი მიმიჩინოს. პრეზიდენტის სახელზე გავაგზავნეს 3-ჯერ წერილი. Არც ერთი არ მივიდა, 2-ჯერ მეუღლე ჩავიდა, 2 ღამე იქ 10-ია, ნუ პრეზიდენტი შეხვედრა და არ მიიღო. იმის შემდეგ 10-15 წელია სულ ასე ნერვიანობაში ვარ. ქართული ოცნების წრებულის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა სპორტის სასახლის შენობასთან აქცია გამართეს. ახალგაზრდები ქალაქში დანგრეული სპორტის სასახლისა და საცურაო აუზის რეაბილიტაციას ითხოვენ. წრებულის საცურაო აუზი, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებს აკმაყოფილებდა, 90-იანი წლების შემდეგ უყურადღებოდა მიტოვებული და ინგრევა. ახალგაზრდები ასევე დასუფთავების პრობლემასაც შეეხნენ და ადგილობრივი ხელისუფლებისგან ქალაქში ნარგვის ურნების დადგმა მოითხოვეს. Semička rošečamos, sesumzira, sagamos, ahalgazdam, parki čaagdos šigni. Tam izgamo šeizleva, mere ahalgazda daajarimun gidevas. Rodesac, pirtapir tuitonarian damnashavo imashi, rom ar dadges ik urna, valdebulebi arიან ikidgas urna, ara erti aramed ramodenime. ლეიბორისტული პარტია თბილისში სასმელი წყლის ხარისხს აკრიტიკებს. ამის შესახებ ატა ჯიბლაძემ კომპანია Georgian Water and Power-სთან გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. ჯიბლაძის თქმით, წყლის კომპანია თბილისის რიგუბნეს დაბიძურებულ წყალსაცვის, რითაც საფრთხეს უქმნის დედაქალაქის მოსახლეობის ჯანმრთელობას. ლეიბორისტული პარტია სასმელი წყლის ხარისხის გაუმჯობესებას და საფრთხის პერიოდში თბილისის მოსახლეობისთვის წყლის გადასახადის მოხსნას მოითხოვს. რიგუბნები გათიშულია სასმელი წყლისგან, რიგუბნებს მიეწ ეწოდებათ მხოლოდ გრაფიკით, ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ სააკაშვილისაგან, რომ დაავალოს მის მიერ კონტროლირებელ აი ამ კომპანიას, რათა ორი თვის გადასახადისგან განთავისუფლებული იქნენ თბილისელები და ვისაც გადახდილი აქვს, თქვათ ივლისისთვის გადასახადი, მათ შეეთვალოს წინსწრებ გადახდილად აი ეს წყლის ღირებულება. Când bagatorii am sărceni o campanie daiți o să își saburtați moșaxilor bășește, să dați xadarom erțelit aici xutăsete se metzamușau adril șertmis. Bagatorii am saburtați rainis moșaxilor băstan șehodrisas umaglesas alobloșu pasas taule bazeți saubra. Ertitis vadashi ჩვენ განვახორციელებთ პატიმართა მასშტაბურ ამინისტიას. Ertitis vadashi ჩვენ გავათავისუფლებთ ყველა პრობაციონერს, უკლებლი ყველა პრობაციონერს. Ertitis vadashi ჩვენ გავაუქმებთ ეგრეთ წოდებულ შეკრებითობის პრინციპს. Ertitis vadashi ჩვენ შევამცირებთ ეგრეთ წოდებული უდოს ვადების, ანუ პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების ვადებს. Სამისთვის vadashi ჩვენ განვახორციელებთ საპენსიო რეფორმას და პირველი იანვრიდან, ანუ სამ თვეში პენსია იქნება 200 საშუალო პენსია იქნება 220-დან 250-260 ლარამდე. ბატონშონ ჯონდისთან შეხვედრით კმაყოფილი ვარ, ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი ადამიანია. მოგს ხელში ეკლებს სადაც წერემის დაპირებები, ანუ რას გვპირდება ჩვენ საბურთალო ზოგადად თინეთ ქვეყანას. საკმაოდ მისაღები და საკმაოდ მისაღები პირობებია. Kabuleci sopel saçinoşi Kartuli Ocnebis tarafından şehzadeler Ramosul mosaxilobba şehrabisi adrilze adrilobrevis adribolos evri atrabazede soplis unabulgoça brolaze daxne. Mosaxilobba daişala şehzadeler çasat arablat mesuliyet sardarayşuski adrilze soplis saxalit mosaobre ramdeni menasob mamat atsi daxtaromla bit antritsabilarom at sopelşi olaperit argadada xalqit maqopiliya. Შეგიძლია უპატაკო შენ ხემძღვანელობას რო არ გათარი საქმე გაკეთებული. Მინდა ბაჩოს დაურეკე ახალაევას, მინდა ვაშალომეძეს და შენ ბელაც, მიშა სააკაშვილს თუ დაურეკავ, უპატაკეთ რო. მაგრები ვარ, და გავიმარჯვით შენ, რომ ხალხი დააშინე რა. კაცმა, გამგებელვა. ეს თუა შენი მოვალეობა მინდა არ დამიშნე. და ეს არის კანონის დარღვევა. აი ეს ყველაფერი არის კანონ დღეიდან. იცი რა არჩევნები დაიმიშნა? იცი ხო? აბა როდის არის არჩევნები, იცი? აი ეს ხა რა ჩვენ აქ იჩალიჩე. Ați găsit ce? Binzul. Are canonul de amor. Amas, adăuți. Auțilăbă. Uite ne bătășoare. Auțilăbă. Uam rău să mogi coan. Uam rău să mogi coan. Uam rău să mogi coan. Uam rău. Da. Sunt schiulie. Nu, este firația. Este arip ironic. Sunt schiuie. Săcinoși, sopelși. Rom. Agerigas. Camgebelis mancanatul. Sacrebulus ceuris. Sacrebulus ceuris sacare. Camgebelis sacare. Morcones. Turali, am acceptat, și am găsit un șehodrăze, un dat șașal unde șehodrăd, taza prescalchi, da așines. Cum găsești? Files nu armosul legavi, dacă șehodrăze. Merem, gata tom da armosul legavi. Care gata files este? Vers cam ibedavi. Danar cenebi? Danar cenebi, salvat eșinia, doctorom, vermodian. Ola facțion să curebi, opoziția centrizetie, da poziția centrizetie. Ei, ara musaflo bagar, fila ca ușa să fie. Ara bagar, poliția ca să urmă, de inacat mințarit, da vinat cu nimeni opriți. Ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ აბაშიძე ქვემოალერსევის მოსახლეობა შეხვდა შეხვედრაზე სამგორის მაჟორიტარობის კანდიდატმა ინფრასტრუქტურულ და კომუნალურ პროექტებზე ისაუბრა, რომლის მოგვარებასაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ აპირებს. Მოქალაქეების ხმით მათ ამ დრომდე არ მიეწოდებათ გაზი და გაუმართავია წყალგაყვანილობა. Amortizarea reformă. Şeia revoluție. Arts galia, arts gazia, arts zari, zari, arts sahiro, ele arpedera cu arts, autobusi cu gotxnosi kapeki gada sahadi cu. Gazis gaqvana daitsqes exla am dğeebshi da ai moqobia davamavn. Gazi ar gogva amderime tseli ras kommunistebis avin tsaiqestan. Maga 31 საუკუნეში ადამიანს ინტერნეტის სახში არ ეკნება სისხლია. Elementarul se sculie. Pe urmă cu șefia s-a dat elementarul la canalizație, care a fost normal. O tispir de budă, sole, dar am probleme cu smogarul, magram, cu urmațe, nagaie, scuneți crețelița de azi argadacele. Și un pir de bit, trebuie probleme, crema gadacele. Ეკაბესელია ფოთელი ხდება ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა იუსტიციის სამინისტროს სამოქალაქო რეესტრს ფოთის მაცხოვრებლად დარეგისტრირების თაობაზე განცხადებით მიმართა. ბესელიას ოფიციალურ მისამართი ფოთში იერუსალიმის ქუჩა ნომერი 37 იქნება. ამ მისამართზე მისი დარეგისტრირების თანხმობა სამოქალაქო რეესტრში საკუთარი ხელმოწერით სახლის მფლობელმა ილია კვარცხალამ დაადასტურა. 37 ნომერი ერთადერთი რამ რაც ძალიან მაწუხებდა მეც და ალბათ ფოთის ამორჩევლის გარკვეულ ნაწილს ეს იყო ის რომ ამბობდნენ რომ ეკაბესილი არ არის ფოთელი. Ამიტომ მე დღეს მაქვს შესაძლებლობა ეს გადაწყვეტილება მივიღო და გავხდე ფოთის მაცხოვრებელი. Მადლობა ბატონ ილიას ამისთვის რომ მომცა ამის შესაძლებლობა. Ფოთელი რო გამხდარიყო უნდა ჩაწერილიყო ფოთში. Მე შევთავაზე შეგიძლიათ ჩემთან ჩაეწეროთ. Დათანხმდა. მისამართი ჩემი ფოთი იერუსალიმის 37-ში. Partia თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე ზურდიჩი ახალგაზრდა შეხვედრები ურთაში დარჩილსა და განმოხურში დამართა. მას ზურდიდელებს საარჩევნო პროგრამა დააცნო და პრობლემები მოისმინა, როგორც უკავა აცხადებს რეგიონში უკიდურესი სიღატაკეა. Miliardi დოლარის პროდუქცია შემოდის დღეს თურქეთიდან. ამ სვარგველის ინვესტიცია არის. იუსტიციის სახლების აშენება და ფანტანების აშენება ეს არ არის რაიონის და საერთოდ ქვეყნის განვითარება. ეს მიხეილ სააკაშვილს მინდა უთხრა. Აი აქ უკვე მერამდენე სოფელში ვარ ჩვენ ზუგდიდის რაიონში და არავის არ ჭირდება აქ მაგის აშენებული იუსტიციის სახლები. Ხალხს ჭირდება სამუშაო პირველ რიგში დასაქმება, ადამიანებს ჭირდებათ წყალი, ადამიანებს ჭირდებათ გზა, ადამიანებს ჭირდებათ გაზი. Აი ეს პრობლემები არის მისახედი. და კიდევ ერთხელ მინდა გავუმეორო, ის კარგად განათებული იუსტიციის სახლი და პლასმასის პალმები და ფანტანი, აი აქ არც ამ ადამიანებისათვის და არც სხვა სოფლის მოსახლეობისათვის არანაირი შეღავათი არ არის. Პრემიერ-მინისტრმა რაჭა მოინახულა ბანომერაბიშვილმა ხიხამთის სათიბებზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა მოგვიანებით მოსახლეობა შეხვდა და სამთავრობო პროგრამა დააწნო. მერაბიშვილმა მეცხოველეობის დარგის განვითარებასა და ხიხამთის მძრავს ალპურ სათიბებზე თივის თანამედროვე ტექნიკით მოპოვების პერსპექტივებზე ისეობრა. ხიხამთა ზღვის დონიდან 2000 მეტრზე მდებარეობს და 3000 ჰექტარ ფართობს მოიცავს. ადგილზე ცოტა ხნის წინ დასრულდა მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, რის შემდეგაც სათიბებზე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეყვანა იგეგმება. Და ჩვენი საბოლოო ამოცანა რა არის, რომ ისე გამდიდეს საქონელის ბევრი ყავდა, შემოსავლით მეტი ქონდეს. ეს არის ჩვენი მიზანი. წელიწადში აქ უკვე პრაქტიკულად აქ უნდა იყოს თავარი თივის წარმოება. Საბოლოო ჯამში ის გამოიწვევს თივის გაიაფებას და თავარი თივა ხა ზაფხულის საძოვრები არ გვაკლია. თავარია ზამთარში თივა იყოს. ჩვენ ახლა გამოვყეთ საკმაოდ სოლიდური თანხა და ვიწყებთ სისტემატურ აცრებს ბარში საქონელს. თურქულის აცრა დაიწყო. Ჩვენ გვიდა 21 საუკუნეში საქართველოში აღარ უნდა არსებობდეს საქონლის ესეთი დაავადება, ეპიდემიური დაავადებები, როგორიც არის თურქული, ჯილეხი, ბუცელოზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ადგილი იყო აუთვისებელი 30 წელიწადია არ მოთიბულა. ეს ძალიან კაი რამე გაკეთდა ეს მთელი რაიონისთვის. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი სიმონეთში იმყოფებოდა ნიკოლოზ რუამ დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი დაათვალიერა და მუზეუმის თანამშრომლებს დაესაუბრა. მისი თქმით, უახლოეს მომავალში მუზეუმს სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდება, თანამშრომლებს კი ხელფასები დაეზრდებათ. დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმი კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადავა, შეხვედრისას ასევე დაიდგა 2012 წლის სექტემბერში კლდიაშვილის 150 წლის იუბილეს აღნიშვნა. მუზეუმში მუშაობს ადამიანები, ვისაც ჯერჯერობით ძალიან დაბალი ანაზღაურება აქვთ, ფიქრობს მათი ხელფასების გაზრდას, იმიტომ რომ ეს ადგილი გვინდა გავხადოთ ესეთ მიზიდულობის წერტილი ჩვენი სკოლის მოწაფეებისთვის. დავით კლდიაშვილი მოგესმენათ, კლასიკოსია, ვისაც ვასწავლით სკოლის პროგრამაში სავალდებულოში. ამიტომ აქ მე მინდა რომ ბევრმა ძალიან ბევრმა სკოლამ სისტემატურად ატაროს თავისი ბავშვები. Radiyo Herethis საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას კვლავ აპროტესტებს Herethis დირექტორი აცხადებს, რომ რადიო ცხელი შოკოლადის წარმომადგენლებს სასამართლო პროცესზე რიგი დოკუმენტაცია აკლდათ, რომლის წარმოდგენაც მათ სასამართლომ სამაგვისტოს დაავალა. Radiyo Herethis კომპანია Media House Telecom-ის კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებაზე ედავება, რის შედეგადაც რადიო ცხელი შოკოლადი თბილისში მაუწყებლობს. სამაუწყებლო კომპანია Herethis დირექტორი რამაზ სამხარაძე კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ლიცენზიის არასამართლებრივად გაცემაში ადანაშაულებს. Ამასთან სამხარაძე აღნიშნავს, რომ სასამართლოზე Media House დემპტის ინტერესებს ეთიკის ქარტიის მდივანი დავით კლდიაშვილი იცავდა, რაც მათთვის მიუღებელია. სასამართლო დავა 7 თვეა მიმდინარეობს, შემდეგ ის ხდომა 10 აგვისტოსაა ჩანიშნული. მიზეზად ის, რომ ამ შესახებ ინფორმაცია არის. სასამართლოს ხდომებზე გაირკვევა ამ Media House Telecom-ის დამფუძნებელს Videofon-ს, სინამდვილეში Videofon-ი არ ქვია, ქვია Telecom AG, რომელიც არის ასევე გერმანიაში რეგისტრირებული, რომელსაც აქვს აბსოლუტურად სხვა საწესდებო მონაცემები და მთელი ამ ხნის განმავლობაში Media House Telecom-ს, იგივე რადიო ცხელ შოკოლადს, ჩვენთან და კომისიაშიც მიჰქონდა საბუთები იმის შესახებ, თითქოს მათი პარტნიორი იყო კომპანია Videofon-ი. ანუ დღემდე გაურკვეველია არის თუ არა პირდაპირ ან ირიბად რადიოს ხელი შოკოლადის მფლობელი ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებული. Დაცატახნის წინ შენაგან საქმეთა სამინისტრო მხოლოში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა. კომენტარი ჟურნალისტებისთვის დეტექტივმა გიორგი ბუხრაშვილმა გააკეთა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ხოლოს რაიონის კურორტ ბეშუმში სახალხო დღესასწაულ შუამთობა 2012-ის აღსანიშნავად შეკრებილი იყო ადგილობრივი მოსახლეობა. ტერიტორიაზე მისულ ცალკეულ ჯგუფსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის კონფლიქტის აცილების მიზნით პოლიციამ შესაბამისი ღონისძიებები გაატარა და მათი ერთმანეთისგან დისტანცირება მოახდინა. საქართველოს პოლიცია დაიცავს ყოველ ჯგუფს, მათ შორის ყველაზე აგრესიული ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას, მაგრამ ამავდროულად გამოიყენებს კანონით განსაზღვრულ ყველა საშუალებას და არ დაუშვებს, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს დაპირისპირებასა და შეტაკებაში. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ წუთებში გაავრცელა. ახალი სამზედაოცხოებში მიმდინარე მოვლენები გაეროს გენერალურმა ასამბლეამ სირიასთან დაკავშირებით რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტი ოფიციალურ დამასკოს მძიმე საბრძოლო ტექნიკის გამოყენების შეწყვეტისა და ქალაქებიდან სამხედრო ძალების გაყვანისკენ მოუწოდებს. იგი ასევე მხარს უჭერს სირიაში ხელისუფლების შეცვლას და გაეროს უშიშროების საბჭოს ამ უქმედების გამოაკრიტიკებს. რეზოლუციის მიღების მთავარი ინიციატორი საუდის არაბეთი იყო. დოკუმენტმა მხარი 123 ქვეყანამ დაუჭირა. წინააღმდეგი 12 წავიდა და მათ შორის რუსეთი და ჩინეთი. გაეროში რუსეთის ელჩი განცხადებით რეზოლუცია ცალმხრივია და სირიის ოპოზიციის შეერაღებას უჭერს მხარს. დოკუმენტს იურიდიული ძალა არ გააჩნია, მისი მიზანია გაეროს უშიშროების საბჭოზე ზეწოლის გაძლიერება. Პირველ ყოვლისა მადლობას ვუხდი არაბული ჯგუფის თავმჯდომარე საუდის არაბეთის ელჩს დღევანდელი რეზოლუციის ამ სახით წარმოდგენისთვის. მნიშვნელოვანია, რომ სამჯერადი ვეტოს შემდეგ ვერაფრით ვერ ხერხდებოდა ვერც პასუხისმგებლობის აღება და ვერც საჭირო ზომების გატარება. Rezoluțიის მიღება მისასალმებელია, ვინაიდან პარალიზებული უშიშროების საბჭოს ფონზე ბაშარ ასადის ტერორი დამასკოში ვრცელდებოდა. სირიის ქალაქებში საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ძალადობა გაეროს წარმომადგენლის კოფი ანანის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ უკიდურესად გამძაფრდა. სირიის სამთავრობო ძალებმა ალეპოსა და დამასკოში ამბოხებულთა პოზიციებს შეუტიეს. გაეროს ცნობით ალეპოზე მასიური იერიში იგეგმება. ამბოხებულები აცხადებენ, რომ შეტაკებების შემდეგ პოლიციელები დაატყვევეს და პოლიციის შენობა დაიკავეს. ალეპოში ძირითადი ბრძოლები სალაჰადინის ოლქში მიმდინარეობს, რომელიც ქალაქის შესასვლელში მდებარეობს და სტრატეგიული დანიშნულებისაა. დიდი ბრიტანეთში ჩესტერის სამეფო სასამართლომ პაკისტანელ სოლთმარ საკუთარი შვილის მკვლელობისთვის სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. საქმე 9 წლის წინ გაუჩინარებული 17 წლის გოგონას უკავშირდება. გამოძიების მიხედვით მშობლებმა ქალიშვილი კულტურული და რელიგიური უთანხმოების ნიადაგზე მოკლეს. ეს ის პაკისტანელი მშობლებია, რომლებმაც 9 წლის წინ საკუთარი შვილი პოლიეთილენის პარკით გაგუდეს. შემზარავი ამბავი დიდი ბრიტანეთის ქალაქ ჩესტერში მოხდა. 17 წლის პაკისტანელი გოგონა სახელად შაფილია 2003 წლის 1 სექტემბერს გაუჩინარდა, თუმცა პოლიციას ამის შესახებ არა მისმა მშობლებმა, არამედ მასწავლებელმა აცნობა. გამომძიებლები სწორედ ამ ფაქტმა დააეჭვა. Ყველა მკვლელობას აქვს მოტივი. Am შემთხვევაში შაფილიას მშობლები შვილის გაკონტროლების მიზნით მასზე ძალადობდნენ. Მათ უნდათ რომ გოგონა პაკისტანური ტრადიციების მიხედვით აღეზარდათ. Შეეზღუდათ მისი თავისუფლება და მისინების საწინააღმდეგოდ გაეთხოვებინათ. Რასაც ჩალიფი აეწინააღმდეგებოდა. Ამის საფუძველზე ცოლ-ქმარმა მკვლელობა ჩაიდინა. საქმის გამოძიება 7 წელი გაგრძელდა. პოლიციამ გოგონას ცხედარს 2004 წლის თებერვალში მდინარეში მიაგნო. Თავიდან შაფილიას მშობლები გამომძიებლებთან ძალიან თავაზიანად იქცეოდნენ, მაგრამ გვამის აღმოჩენის შემდეგ მათი დამოკიდებულება რადიკალურად შეიცვალა. Ისინი აგრესიულები გახდნენ. სიტყვა სირცხვილი სასამართლო პროცესზე ბევრჯერ გაისმა სულ მცირე სამ ენაზე. გამოძიების ყველა მტკიცებულება მიუთითებს, რომ მკვლელობის მოტივი კულტურული ფაქტორი გახდა. შაფილია მშობლებს ეწინააღმდეგებოდა. მას სურდა თავად გაეკეთებინა მის ცხოვრებაში ყველა მნიშვნელოვანი არჩევანი. თვითონ გადაეწყვიტა, ვის გაყვებოდა ცოლად. დიდი ბრიტანეთის თითოეულ მოქალაქეს აქვს არჩევანის თავისუფლება. იმის მიუხედავად, რომ პაკისტანელი წყვილი დანაშაულს არ აღიარებდა, სასამართლო ისინი დამნაშავედ ცნო. შვილის მკვლელ მშობლებს დარჩენილი ცხოვრების ციხეში გატარება მოუწევთ. იემენის ქალაქ თაიზის ცენტრალურ ბაზარში კაფეთრების შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა. წინასწარი ინფორმაციით ჩხუბი მოტოციკლეტისა და კურიერს შორის ატყდა. ჯერჯერობით დაუდგენელია, თუ კონკრეტულად რომელმა აფეთქა ბომბი. ხალხი ცავსე ბაზრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს გამოძიება. ტაიფუნმა საულამ ჩინეთის აღმოსავლეთ და სამხრეთ რეგიონებს გადაუარა, რასაც ძლიერი ქარი და წყალდიდობა მოყვა ტაიფუნს. ტროპიკული შტორმით დაერთო თან წყალდიდობა ფუჯიანის პროვინციაში 200,000-ზე მეტი ადამიანი დააზარალა. ტაიფუნმა ქვეყნის რამდენიმე რეგიონში მეწყერიც გამოიწვია, უმრავლეს რეგიონში დაკეტილია პორტები. მეტეოროლოგიური ცენტრის ცნობით 900,000-მდე ადამიანია ევაკუირებული. საულას მეორე კატეგორიის ტაიფუნს მიეკუთვნება, მან თავდაპირველად ფილიპინებს, ხოლო შემდეგ ტაივანს გადაუარა. იტალიაში ევროპის ერთ-ერთი უდიდესი ფოლადის ქარხნის შესაძლო დახურვა მუშებმა დააპროტესტეს. ხელისუფლებამ ქარხნის დახურვის გადაწყვეტილება გარემოს დაბინძურების საშიშროების გამო მიიღო. ქიმიური ნივთიერებების გაჟონვამ დაავადებების რაოდენობა მკვეთრად გაზარდა. მუშების განცხადებით, ქარხნის დახურვის შემთხვევაში 12,000-მდე ადამიანი დაკარგავს სამუშაოს. მოსამართლეები აცხადებენ, რომ ქარხნის კვამლიდამტვერი ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს და უკვე 386 ადამიანია დაღუპული. პროკავშირების განცხადებით, მუშები სამსახურის შენარჩუნებას ითხოვენ. ილვას ფოლადის ქარხანამ 2011 წელს 8,5 მილიონი ტონა ფოლადია წარმოა. გარემოს და ჩვენი სამუშაოც თანაბრად უნდა იყოს დაცული, მაგრამ ამ გზით 20,000 მუშის გათავისუფლება უსამართლობაა. ეს ძალიან რთული საკითხია. ყოველთვის არსებობს უთანხმოება გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ ამან არავინ არ უნდა დააზარალოს. იამაიკა დამოუკიდებლობის 50 წლის თავისთვის ამზადება. ქვეყანამ დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა 1962 წელს მოიპოვა. ბრიტანელები კონსულს 37 წლის მანძილზე მართავდნენ. საზეიმო ცერემონიაზე პრინცესა მარგარეტი და იამაიკის პრემიერ-მინისტრი შეხვდნენ ერთმანეთს. 1962 წლის 7 აგვისტოს პრინცესა მარგარეტმა ფორმალურად გახსნა იამაიკის პირველი პარლამენტის ხდომა. იამაიკის დამოუკიდებლობის დღეს მოსახლეობასთან ერთად ქვეყნის დიასპორაც აღნიშნავს. ლონდონის ოლიმპიადაზე პრინცი უილიამი და კეიტ მიდლტონი მედის ყურადღების ცენტრში რჩებიან. 3-ე წელი ოლიმპიურ სოფელში ინგლისის სპორტულ ბაზაზე სპორტსმენებისთვის მადლობის სათქმელად მივიდნენ. ბრიტანელმა ოლიმპიელებმა უკვე 22 მედალი დააგროვეს. ოლიმპიურ სოფელში სპორტსმენებისა და 3-ე წელი შეხვედრას სამხედროებიც ესწრებოდნენ. ვილნიუსის თავზე ერთ-ერთი პარკიდან 10-მდე საჰაერო ბურთი გაუშვეს. ევროპის უმრავლეს ქალაქებში ბურთების დაშვება იშვიათობა. სტუმრებს საშუალება მიეცათ სიმაღლიდან დაეთვალიერებინათ ვილნიუსის ძველი უბნები საჰაერო ბურთით გასასეირნებლად. ლიტვის დედაქალაქში ევროპის სხვადასხვა კუთხიდან ჩამოდიან და ეს სიამოვნება საათში 80-დან 100 ევრომდე ღირს. ვილნიუსი სხვა ევროპული ქალაქებისგან განსხვავებულია. ფრენა ყოველდღეა შესაძლებელი, რადგან ქალაქი კარგ ადგილას მდებარეობს. დიდი ტყეები არ გვაქვს და აეროპორტიც არაა გადატვირთული. აქედან მთელი ქალაქი კარგად მოჩანს. უცნაური შეგრძნებაა. შენ ხარ ქალაქში და ამავდროულად მის თავზე იმყოფები. მე უკვე მეორედ ვარ აქ. ირგვლივ ძალიან ლამაზი ხედებია. როკის მოყვარულმა კონდიტერმა ხორვატმა მარინკო ბრისტიჩმა ორიგინალური შოკოლადის მუსიკალური დისკი შესთავაზა ადრიატიკის სანაპიროს დამსვენებლებს. შოკოლადისგან დამზადებულ დისკზე 2 სიმღერაა, თუმცა მათ მოსმენას შესაფერისი მუსიკალური აღჭურვილობა სჭირდება. ხორვატი კონდიტერი სამომავლოდ შოკოლადისგან მუსიკალური ფირის გაკეთებასაც გეკნავს. ყოველთვის მინდოდა ჩემი ცხოვრების 2 ჰობის, შოკოლადისა და მუსიკის გაერთიანება. ამიტომ გავაკეთე ეს მუსიკალური დისკი. მართალია ჟღერადობა საუკეთესო ვერაა, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ. ჩანაწერის მოსმენა 20 ჯერაა შესაძლებელი. და ბოლოს უკრაინის დედაქალაქში მადონას კონცერტისთვის ამზადებიან პოპ-მომღერალს ფანებმა უკვე დაიწყეს კიევის ოლიმპიურ სტადიონზე შეკრება. მიუხედავად ბილეთის ფასის სიძვირისა, რომელიც 60-დან 120 დოლარამდეა, ვარშლავის ფანები მაინც არძელებენ ბილეთების ყიდვას. ჰაერის მაღალი ტემპერატურის გამო კიევში სცენის ორივე მხარეს ორგანიზატორებმა ჰაერის გამარილებლები დააყენეს. მადონას პირადი დაცვა ჯერჯერობით არ ახმაურებს რამდენი დღით და რომელ სასტუმროში გაჩერდება ვარშლავი. კონცერტზე 53 წლის მომღერალი სიმღერებს თავის მე-12 ალბომიდან შეასრულებს. ტურნეს ფარგლებში მადონა კიევში ვარშავიდან ჩავა. პოლონეთის დედაქალაქში მომღერალს პროტესტით დახვდნენ და კონცერტის აღძალვას ითხოვდნენ, მიზეზად კონცერტის ვარშავის 1944 წლის აჯანყების თარიღის დამთხოვას ასახელებენ. კიევის შემდეგ მადონა მოსკოვში გამართავს კონცერტს. მე და ჩემმა 25 მეგობარმა კონცერტის ბილეთები დიდი ხნით ადრე შევიძინეთ. ჩვენი თაობის ახალგაზრდებში მადონა ძალიან პოპულარულია. თუმცა მომღერალს რაც წლები ემატება, იგი უფრო მეტად პოპულარული ხდება. ამით მედროვებით, რემშტეობით, ეთერში ახალი ამბებით 6 საათზე დავუკვირდებით.